მოგეს ამბიცი მას სტაილიქს და მე თქვენ გასწავლით თუ როგორ უნდა ჩავაგდოთ ბოტები უკვე ყველაზე ახალი ყველანაირი აპდეიტების შემდეგ. ეხა არის მარტო ფასიანი ბოტები, ეგეც ახალი გამოსულია, მაგრამ აი ეს ესეთი კრისპიერს მასით მაგარაც აკეთე რომ შეიძლება რომ კონდეს. ანუ პირველი ასე გჭირდება იქნება რომ შევიდეთ აი ამ პირველ ლინკზე დროპბოქსზე შემოგაგდებს და აი ამ ფაილს გქონჩენებს. პატარა არის 500 კილობაიტი. მიუწევთ დაუნლოუდს. ცოტა ხანი დაველოდებით და დაიწყებს გამოწერას. თუ რაღაც პროფილი განახათ, უბრალოდ გვერდზე დააწევით და კიდევ ერთხელ მისცემთ დაუნლოუდს. აი ესე უცბად გამოიწერა. ეხა შევალთ უბრალოდ მის location-ში. ანდა შეგვიძლია უბრალოდ არ შევიდეთ, აი ეს ხელი ჩავკიდოთ და გამოვიტანოთ desktop-ზე, აიგერ დავაგდოთ შუაში. ხო, desktop-ზე დევს. ეხა მარჯვენა კნოპკით დავაკლიკებთ და extract here-ს მივცემთ. ცოტა ხანი დაველოდებით. და აიგე და ექსტრაქტა უკვე infinity rally-ს აწერია. აიგერ გვექნება ეს ფაილიც, შუაში დავდებ რომ დაინახოთ. გავხსნით Chrome-ს. ეხლა რა დაგჭირდება არის რომ დავაჭიროთ აი აქ მარჯვენა მაღლა ასეთ სამი ხაზის ნიშანს, მე more tools და extensions. ეს ტაბი აღარ დაგჭირდება, შეიძლება უკვე დავკეტოთ. აი ესე. ხო, ეხა აქ ავიხედავთ მაღლა და მოვნიშნავთ developer mode აიგერ. მონიტორული კონდეს და ასეთ მენიუ ჩამოიშლება. აქ ამოვირჩევთ load unpacked extensions და გადავაგდებთ ჩვენ desktop-ზე უცბად აიგე desktop-ს ავიღებთ და აი infinity release ვიპოვით, ერთხელ დავაკლიკებთ და მე მივცევთ okay-ს. დავნახავთ რა ახალი extension-ი დაემატა Chrome-ში. აი ეგ არის agar infinity. აი ესე თუ გინდათ incognito-შიც რომ იყოს აი ესე მონიშნეთ. ეხა უბრალოდ შევალთ agario-ში. ხონჯერ ტემპერმანკი რამე სკრიპტი თუ გაქვთ, ან შეიძლება რომ ვაფშე გამართოთ ტემპერმანკი, მაგრამ სკრიპტს თუ გამართავთ, უკეთესი იქნება. ეხა აქ სუსხანაირად იქნება ყველაფერი. ახალი მენიუც იქნება გამოჩენილი, აი ჩოვლებურად ჩაიტვირთება. და აი ხედავ ჩვენს ახალ მენიუს აგერ. case menu, ანუ სხვა ფუნქციები აქვს, აქ შეიძლება წაიკითხოთ და უცბად შეუცვალოთ რაზეც გინდათ, აი ეს უბრალოდ მონიშნავთ და მე წაშლით, მაგრამ მე წაშლას და რამე არ მჭირდება ეხა. რავი, თუ სახელის გაფორმება არ გეხერხება თქვენ თვითონ კარგად, შეგიძლიათ აი ეს უბრალოდ ჩაწეროთ თქვენი სახელი და დაბლა ფონტი რო წერია, აერჩიოთ ნებისმიერ მაგალითად ეს. და ესე შეცვლის ფონტად. აი შეიძლება ვაფშე რანდომზე აიღო ფონტი, აი ესე კიდე ერთხელ რანდომზე. ეხა შევიდეთ ფარტიში. ფუფაში არ ამგონია კარგად მუშაობდეს ეს ბოტები. აკაუნტის გარეშეც კი შეიძლება სპოტები თამაში, მაგრამ რა აზრი აქვს პრინციპში? მოი თავი მოვიკლათ. აი აქ მარჯვენა ხედავთ პატარა მინიმაპს, თავს რომ მოვიკლათ წითლად გამოისახება ის ადგილი სადაც მოკვდით. და მწვანეთ ვართ ჩვენ, აი ო ქართველი სავიღაცა, ა მანტისა. რანდომნიკს ვაწევდი. აი რანდომნიკი დავიწერე რაღაც დამაწერა უადრობა და წითელი არის სადაც ვიყავი წინაზე. აი ხა სადაც ვარ? არი მწვანეთ გაკეთებული, გაფორმებული. ანუ აქ არის chat menu, კიდე chat-ში დასაწერი და ყველაზე მთავარი bot menu, bot-ის mode-ში გადასვლა, bot-ის გასპლიტვა, bot-ის freeze-ი და bot-ის feed-ი. ხო, ბოტები, ახლა თვითონ ბოტები როგორ ჩავრთოთ? დავწებით setting-ებს და აქ დავინახავთ spectate-ის დავლა გამოჩნდა start bots. სანამ start bots დავაწებოდეთ, აი ეს სადაც გვინდა რომ მოვიდნენ ეს დავირჩიოთ თვითონ და მე მივცეთ start bots. აი აქ ამ სამ რაღაცას რო დააწერთ, წაიკითხეთ თუ არა და ნახეთ მე რას გავაკეთებ. ამ რაღაცას რო ამოგვიგდებს აუცილებლად უნდა მივცეთ okay-ს და აი აქ მარჯვნივ მაღლა ამ ვარსკვლავის მარცხნივ რაღაც x-ი რო გამოჩნდება, უნდა დავაჭიროთ და continue blocking pop-ups რო წე, მე pop-ups რო წერია, უნდა ავირჩიოთ always allow pop-ups. ავირჩევთ და dance მივცემთ მე. აი ესე. და ეხა ახილიდან დავაჭერთ start bots და აი ასეთი ერთი 10-ზე მეტი ტაბი გაიხსნება. ისე okay-ს მივცემ და ბოტები მალე დაუკონექტებიან. იმის გათვალისწინებით, რომ ეს ჯერ ახალი ბოტებია, რა ვიცი, თქვენ ინტერნეტის სიჩქარეს გააჩნია. უკეთესი ინტერნეტი გაქვთ, მეტი ბოტები გეყოლებათ. მე ხა მაგარი ცუდი ინტერნეტი მაქვს.
და რა კომპიუტერიც არ მაქვს გადასარევი, ანუ სადღაც 2 ბოტამდე მეყოლება. ალბათ. ჰო. აი, ესე ცოტა დაველოდე და აი აქ ბევრი გაიხსნა. აი ესენი, აი თქვენ წედავთ. აი ხაი მაგრასასტიკად გამილეგავს რომ შევიდე. და აი მაინც დავაჭერ play ეს guest. და ეს ყვითლები აი სამნი არიან, ეხა ყვითლები არიან ბოტები. ხა პატარა ვარ მგონი ბოტს ვერც კი შევჭამ. მაგრამ არა უშავს. თავარია რომ რა ვიცი, ყველა პროგრამები ხები გამართოთ, რაც ბევრ ფიზიკალ მემორიის უტრაკებს და რეგა რა. კაროჩე, ვიდეო ვისაც მოგეწონათ, დაგეხმარათ და ვისაც გამოგივიდათ, და ლაიქეთ ვიდეო. თუ მოგეწონათ საერთოდ როგორი იყო ეს ყველაფერი და ასე მალე როგორ გავაკეთე ეს ყველაფერი, გამოიწერეთ არხი. მე კი გნახავთ შემდეგ ვიდეოში, ეს იყო StyleX Games.